ნამდვილად თიროი ვარ. ალბათ იროი ვარ რაღაც პატარ-პატარა ასპექტებში, თუმცა არ ვარ მაგაში კომპეტენტური, არ ვარ გარკვეული და ვერ გეტყვით ახლა ზუსტად. არ იროება არანაირი. მე პირდაპირ ვარ რელიგიურ უმცირესობაში, მაგრამ არ დარღვეულა. უმცირესობები არიან დღეს უმრავლესობაში ვიდრე ჩვენ. არა მგონია რომ იღვეოდეს. ჩემი აზრით. არა მგონია. პირიქით მგონია. საქართველოს რელიგიური უმცირესობა არ არის. ჩემი აზრით რელიგიური უმცირესობის უფლებები დაცული თვალ ვერ არის. ეს იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ფანატიკოსი ყავს. სავარაუდოდ საკმარისად დაცული. არ არის დაცული. საკმაოდ დაცულია, მინდა გითხრათ.